მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ აბასთუმნის ასტროფიზიკური ობსერვატორიის შესახებ ვისაუბრებთ. 30 სექტემბრის მთავრობის დადგენილების მიხედვით აბასთუმნის ობსერვატორია ილიას უნივერსიტეტს უნდა გამოეყოს და ცალკე სიფონდა ჩამოყალიბდეს. ამ დადგენილებას ხელს აწერს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ დღეს ჩვენს გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი არიან ობსერვატორიის საკითხებთან დაკავშირებით ისაუბრებენ აბასთუმნის ობსერვატორიის მეცნიერ მკვლევარები ოთარ კვარაცხელია და ბატონო თეიმურაზ კვერნაძე. მოგესალმებით ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. დავიწყოთ იმით, რომ 30 სექტემბრის დადგენილების მიხედვით აბასთუმნის ასტროფიზიკური ობსერვატორია ილიას უნივერსიტეტის შემადგენლობაში აღარ იქნება და დამოუკიდებელ ერთეულად ჩამოყალიბდება. ალბათ ამას აქვს დადებითი მხარეც, აქვს რაღაცა ხარვეზებიც, არ ვიცი, ეს უკვე თქვენ მოგვითხრათ როგორ წარიმართება ამის შემდეგ პროცესები. ბატონი თეიმურაზ ბოდიში, როგორ იყო 2007 წლამდე, როგორ იყო 2007 წლის შემდეგ და როგორ არის ახლა, როგორ იქნება ახლა, რას ნიშნავს დამოუკიდებელ ერთეულად ჩამოყალიბება? დიახ, მოგახსენებთ, ძალიან ასე ვთქვათ, ისტორიაში სიღრმეებში არ წავალთ, ყველამ ვიცით, რომ მრავალი ათეული წელს ითვლის 80 წელზე მეც აბასთუმნის ობსერვატორიის ისტორია და ბევრი სხვადასხვა ეტაპები ყოფილა მის განვითარების ამ ძელ ისტორიაში და წარმატებულ ისტორიაში. მაგრამ უახლოეს ასე ვთქვათ, მე-21 საუკუნეში შემდეგი პერიპეტიები იყო. აბასთუმნის ობსერვატორია, ისევე როგორც სხვა კვლევით ინსტიტუტები, იყო მეცნიერებათა აკადემიის ფარგლებში 2007 წლამდე, დიახ, და აბასთუმნის ობსერვატორია იყო საჯარო სამართლის იურიდიული პირი წლების განმავლობაში. თავის, ასე ვთქვათ, სტრუქტურაც ჰქონდა, წესდებაც ჰქონდა, ყველაფერი. ამავე დროს მას ჰქონდა ეროვნული სტატუსი. ახლა ზუსტად ქრონოლოგიურად არ მახსოვს რამდენი, რომელი წლიდან იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ნამდვილად მრავალი წლის განმავლობაში აი ამ პერიოდში სწორედ ეროვნული სტატუსი ჰქონდა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მნიშვნელობა აქვს პირველ რიგში იმიტომ, რომ ეს ხო ისე არ ხდება, რომ ჩვენ დავარქვით სახელი. ეს მთავრობა არქმევს ამ სახელს, ეს მთავრობის, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, ერთ-ერთი კვლევით ინსტიტუტი, მის საკუთრება, ასე ვთქვათ, თავის ქონებით და ყველაფრით, და უჩვენებს მის პოლიტიკას მეცნიერების განვითარების, ასე ვთქვათ, მიმართ. და როდესაც ის აღიარებს, რომ ამას ეროვნული სტატუსი აქვს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ბევრი თვალსაზრისით, სხვა სხვა თავი გამონდებოდ უბრალოდ სტატუსიდან გამომდინარე, მას სათანადო ყურადღებაც ექცევა, ბუნებრივია, იმის მიხედვით, როგორი, ასე ვთქვათ, ეს სტატუსი აქვს. და ეხლა გასაგებია, რომ სადღაც 20 წლის წინ შესაძლებლობები იმდენი არ იყო, დროთა განმავლობაში სიცვლება და მეტი შესაძლებლობები ჩდება საერთოდ ქვეყანაში და მსოფლიოშიც. მაგრამ მაინც ამას ნებისმიერ ეტაპზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, ბატონო. მაგრამ სამწუხაროდ 2007 წელს პოლიტიკა შეიცვალა, მეცნიერების განვითარების და მეცნიერების რეფორმირების ახალი პოლიტიკა შეიმუშავა მაშინდელმა ხელისუფლებამ და განახორციელა ჩვენს მიმართ, არა მარტო ჩვენს მიმართ. ახლა, ну, ამაზე ალბათ კიდევ ვილაპარაკებთ, მაგრამ ჩემი აზრით ეს იყო ნამდვილად უარყოფითი რეფორმა. ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ეს არ აღმოჩნდა კარგი. რატომ არ აღმოჩნდა კარგი? ანუ რა ჰქონდა ამ ყველაფერს უარყოფითი, როცა ეყავით უნივერსიტეტის შემადგენლობაში? გეტყვით. რთულია ახლა ყველა, ასე ვთქვათ, ერთი სტანდარტით განიხილო ყველა კვლევით ინსტიტუტი. ყველას მესმის, რომ ყველა კვლევით ინსტიტუტს თავის სპეციფიკა აქვს და ეს ბუნებრივი ასეც უნდა იყოს. მაგრამ ჩვენ ვილაპარაკებთ, როგორც ასტრონომები ვილაპარაკებთ აბასთუმნის ობსერვატორიის და საზოგადოდ ასტრონომიული დაწესებულების და კერძოდ ობსერვატორიის სპეციფიკაზე. და რატომ აქ ამას ესეთი მნიშვნელობა? თუ ჩვენ ლაპარაკობთ ობსერვატორიაზე, რომელიც დაკავშირებულია დამზერით ასტრონომიასთან, დამზერით ასტროფიზიკასთან, თუ გნებავთ, მაშინ ბუნებრივია, რომ მის ინფრასტრუქტურას, ტექნიკურ, სამეცნიერო ინფრასტრუქტურას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. და სტატუს
შესაბამისი ასეთოთის მოყვება უზრუნველყოფაც. Და აი ამაზე აი ეს განაპირობებს სწორედ აი ამ საკითხებს, რომელზეც ხე ჩვენ ასე მკვიმელად ლაპარაკობთ. კი ბატონო, ინფრასტრუქტურაზე და მუშაობის პრინციპებზეც მოგვიანებით ვისაუბროთ უფრო შეშლილად. ბატონო, თან მე ვიცი რომ თქვენ 10 წლი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში ცდილობდით რომ აი ეს სტატუსი დამოუკიდებელ ერთეულად ჩამოყალიბების მოგეპოვებინათ, იქ მიმართავდით როგორც სამინისტროებს, მიმართავდით სხვადასხვა უწყებს, როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი, ბოლოს მიიღეთ მოკლედ შედეგი რომელიც კიდე ანუ როგორ წარიმართა 2007 წლის შემდეგ აი ეს პროცესი. პროცესი 2007 წლის შემდეგ? Да. Ну 2007 წელს იყო ნოღაიდერის ბრძანებით. გაგეცე ეგან. Да. თქვენ წარმოიდგინეთ ობსერვატორიაში ფაქტურად ეს 10 კაცმა იცოდა ეგამავე. თქვენ მე რეგა. როდესაც სტატუსი შეიცვალა მაგდროს. Ро, ро, ობსერვატორიაში უბრალოდ ილიას უნივერსიტეტში. არა და ამ დროს უნდა ყოფილიყო სამესტრო საბჭოს გადაწყვეტილება ამაზე 2/3-ის ხმით, რომ ჩვენ გვინდა რაღაცა სტრუქტურის შეცვლა. ამ თქვენ ფიქრობთ, რომ არაკანონიერად მოხდა ეს არასამართლო? რა თქმა უნდა, არაკანონიერად მოხდა. მოხდა არაკანონიერად, ხო გეუბნები, სულ 10-ოდე ადამიანმა იცოდა ეგ ამბავი. შემდეგში პროფესორებმა და დღემდე პროფესორებმა, რა ბატონო? კი ბატონო. დღემდე პროფესორებმა. იმიტომ რომ სხვას იქ არ შეძლო წვერი შეყოფა. ამ დროს რამდენი მკვლევარი იყავით ამ დროს? ამ არა, მკვლევარების რაოდენობა ახლა ახალგაზრდა. ამდენი თანამშრომელი, ვისაც უნდა გწოდნოდეთ ეს ყველაფერი? ნუ როგორ არა, ვინც თანამშრომელი იყო, მაშინაც იყავით სადღაც 60-ში თანამშრომელი ალბათ. ხო და ჩვენ უნდა გწოდნოდა ეგ ან კრება ჩატარებულიყო ან რაღაცა მომხდარიყო, რომ შემდეგში ბრძანება სანამ დაიწერებოდა, მანამდე იყო საჭირო ამისი თქმა, აი ეხლა რომ დაიწერა ბრძანება ობსერვატორიის მთელი კოლექტივია ჩართული ამ პოლემიკაში და წერენ წერდებს ასე უნდა, ისე უნდა, ასე გავაკეთოთ, ისე გავაკეთოთ. აი ასე ჯობია, ისე ჯობია. ჩვენ ხო შეგვეძლო მაშინაც სწოდნებოდა ეგ და ჩაგვიყავით ამ პოლემ. ჩვენ გავიგეთ პოსტფაქტუმ, როცა უკვე ბრძანება იყო დაწერილი, ჩვენ ვიყავით ნოღაიდერის 2007 წლის 26 სექტემბრის ბრძანებით მიერთებული უკვე ილიას უნივერსიტეტში. და 2008 წელს უკვე თითქმის 1 წლის მერე გაფორმდა უზურპირების ხელშეკრულება, სადაც მთელი ქონება გადაეცა ილიას უნივერსიტეტს უზურპირების სახით. კი არა ჩუქეს. და მოსაგანებლად როგორც ითვალისწინებს წესდება. ხო და აი ამას რა მოხდა, რომ 2008 წელს როგორც კი ეს ხელშეკრულება გაფორმდა და რაღაც აი ამის შემდეგ თქვენ წარმოიდგინეთ 8/08/2008 ამის გაგონებთ? აი ომი რომ მიმდინარეობდა გაგანია. აი იმ დროს ლაბორატორიის ნაწილი, მეორე ნაწილი, ქალაქის ლაბორატორიაზე ზახდით ჩვენ მაგას, ეს ქალაქის ლაბორატორია ამ დღეს გაფორმდა ხელშეკრულება, რომ გაიყიდა 4 სართულიანი შენობა და ჩვენ სადღაც 4 სართულიანი 3000 კვადრატული მეტრი შენობა ყაზბეგის პროსპექტზე. ხო და სანაცვლოდ მოგცეს 4 ოთახი იყო თუ რაღაცა სადღაც. აი დღესაც იგივე გვაქვს ფაქტიურად, მე კი გამოგვიცვალეს ეს ადგილი, მაგრამ დღესაც იგივე გვაქვს. ამან რა გამოიწვია? თანამშრომლები ხუთი მაგიდას დგას აბასნა პატარა ოთახში. იქ მეცნიერული მუშაობა შეიძლება? არ შეიძლება. მე თანამშრომლებს ერთ ადამიანს შეიძლება ორი მაგიდა, ერთი მაგიდა ორ კაცს კონდეს ან სამ კაცს. აი ასე მოდიან და ანუ ეს ყველაფერი აისახა თქვენს მუშაობაზეც. მუშაობაში აისახა, ახლა რამდენად აისახა რა, მაგრამ აი რომ შეხედოთ ფორმალურად, რომ შეხედოთ, აი ესეთი სიტუაცია. ეს ის ფული, რაც აიღეს იმ ლაბორატორიულ კორპუსის გაყიდვაში 3000 კვადრატული მეტრი, არავინ არის ის საწავი და დღემდე ვერ დავადგინეთ. ვინ იყიდა? მე მაგასაც არ ვიღაცამ თქვა რომ ერთმა იყიდა, მაგრამ მაგი არა. კი ბატონო, აი ამ კომერციულ საქმეში დიახ. მერე ამას მოხვა ის, რომ დაიწყო ილიას უნივერსიტეტმა მისი სასტუმროების ისე. წერდა ამაზე მინდა და მეკითხა 2013 წელს პროტესტი გქონდათ თქვენ თანამშრომლებს? მაგამდე მივალ, თუ როგორ მაგამდე? კი ბატონო. ხო და ამას დაიწყო ლაბორატორიული კორპუსი, შენობა ქონდა ერთი, სადაც თანამშრომლები გქონდა, დიდი კონფერენციალ დარბაზი იქა და ყველაფერი. დიდი და პატარაც. ხო აი ამ ეს კორპუსი გადააკეთეს, სადაც იყო სასტუმროები, გადაიხრეს და იქ საპირფაჟე ერთი ოთახიდან ორი ის გაიკეთებინათ მომიჯნავე
ისე რა ქვიან საპირფარეშოები რომ სასტუმროდ გადააკეთეს ESS და ის შენობა სადაც თავიდანვე დიდი სასტუმრო სასაც ვძახით ჩვენ სადაც ბატონი ევგენიეს ბინა იყო და 94 წელს მთავრობის დადგენილებით ეს ბინა ეს ერთადერთი ბინა იყო როგორც გამონაკლისი მისი პრივატიზაცია მოხდა ბატონი ევგენიეს სახელზე როგორც მომავალში მუზეუმი ესე უნდა ყოფილიყო ახლა ეს ბინა აღარ არსებობს. არა, ახლა გეტყვით ახლა. თუ ეს გაინტერესებთ, მაშინ გეტყვით. კი ბატონო. ხო, ეს სასტუმრო აქ ლაბორატორიულ კორპუსში გააკეთეს, იქ ახლა დღეისათვის არის დაახლოებით 100 ადგილი ობსერვატორიაში, მაშინდელი გაკეთებული. და სხვათასწორის იქ შეკეთება ამ სასტუმროების გარემონტება ორჯერ გააკეთეს ამ პერიოდის განმავლობაში. ერთი ადგილი 50 ლარეს იმ სასტუმროში. ახლა იქ იმ ლაბორატორი ბატონი ევგენის ოთახში, სადაც ბინაში რომელიც ყოდა განსაკუთრებით ხო სადაც მისი სამუშაო მაგიდა იდგა რაღაცა ეს აი ის იმ ოთახში ფაქტობრივად იმ ბინაში გააკეთეს ორი ოთახიანი ორი სასტუმრო ორი ოთახი გააკეთეს ორ ადგილიანები და გაუკეთეს შუაში საპირფარეშო ზუსტად იმ ადგილზე მოახვედრეს სადაც ბატონი ევგენი იჯდა ამის შესახებ თანამშრომლებს პრეტენზია ქონდათ ილიას უნივერსიტეტს საუბრობდით ამის შესახებ პროტესტ როგორ არ საუბრობდით ეს მოხდა უცებ ამაფთი აღასების გაკეთება მე შეიძლება უცებ ხوار მოხდებოდა იბზოლა მე მეგისმა ძმისშვილმა სასამართლოში იბზოლა და დაუბრუნეს ეს ბინა პატრონს, ნუ ამ შემთხვევაში ბატონი ევგენი გარდაცვლილია, მაგრამ პატრონს დაუბრუნეს. ხო, მისიოს დაუბრუნეს. მაგრამ ამათმა რა გააკეთეს? აი, აქედან მოგვაძულეს თავის უყელას. ჯერ ერთი არ იკითხეს ეს რა უყოთ ამ ბინასო. აი, ეს ოთხ ლომის ფეხებიანი მაგიდა რო და ამწვეს და მწვადები შეწვეს სასტუმროს წინ მუშებმა. ეს არაფერია. როცა მოიგო კაცმა სასამართლო პროცესი და დაუბრუნეს უკან, იქიდან დირექციამ, უნივერსიტეტის დირექციამ ოფსერვატორიის დირექციამ, უნივერსიტეტის ჩვენმა უფროსებმა. რა ქვია, გასცეს ბრძანება, არ დატოვოთ იქ ყველაფერი კომუნიკაციები, ყველაფერი მოხსენითო. ტუალეტებში უნიტაზები წყალი გადაუჭირეს და აი ფაქტურად განადგურებული ის დატოვეს. არაფერი არ იყო შეიძლება. 2013 წელს კომერციული საქმიანობა შეუჩერეს ელიას უნივერსიტეტს და თქვენ ქონდათ ამაზე პროტესტი, რომ არ გაიტანოთ ეს აბეჯი, რომელიც არის სასტუმროში. აბეჯის გატანაზე როცა იყო საქმე, ჩვენ წინამდებ დაუდეკით, იმიტომ რომ ეს თუ სახელმწიფოსია, მაშინ გადმოგვაწეროს ობსერვატორიას, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ეს აბეჯი ობსერვატორიის მქონებაში შედიოდა. ობსერვატორიას ეწერა. და ამათმა გაიწეს გატანა. და გატანებს დაიწეს დაუდექით წინ არ შეიძლება ამის გატანა დატოვოს სადმიგაკაცო ეს გრაუტები და რაღაც რაღაცები, ხო? არქნეს არაფრით. მილიცია, პოლიციას გამოუძახეს და იმისი ძალით გაიტანეს. ჩვენ კიდევ სამ ადამიანს საქსტიკი საყოველდღე გამოგვიცხადეს უკანასელი იმითი, პირდაპირ საქმეში შეტანით და დღესაც მაქ ის საქმე ჯერ არ მოუხსნიათ. ეგ რა ქვია საყოველდღე. კარგი თანამშრომლობა. ხო და აი მერე ეს ამბავი ყველაფერი ჩვენ დავწერეთ წერილის სახით ესე იგი მარგველაშვილს მიწერეთ მაშინ განათლების მინისტრიგო კიღურაძეს მიწერეთ პარლამენტში გაუგზავნეთ ეს წერილი თვითონ გიგის გაუგზავნეთ ბატონი გიგის მოდი შევეწყოთ რომ ცოტა საუბრობთ ჩვენ ანუ ვის ვგულისხმობთ ვინც ადგილზე მუშაობს ობსერვატორიის თანამშრომლები ხო ჩვენ დავწერეთ და გავუგზავნეთ ხო ხო ნუ ახლა ამ შემთხვევაში არა აქ მაგას მიშველობა იმიტომ რომ ჩვენ სამი კაცი ვაძერეთ იქ ხელს მაშინ გიგის ისე ეშენოთ იქ თანამშრომლებს ახან გიგის მომხრეებიც იყო იმას ხელს ვერ მოაწერენებ და ვიცი ამდენი იყო იმათ არ უნდათ რა გამწვავება სიტუაციის და იქ ყავს სამკაც ხელი მოწერილი და ისე გვაქვს გაგზავნილი ეს წერილები გაზეთშიც დავბეჭდეთ ვერსიაში პალიტრაში და რა ვიცი ყველაფერი იყო ასახული შიგ რა ხდება ობსერვატორიაში კი ბატონო მანამდე ჩვენ მქონდა იმის პარლამენტის კომიტეტის თავმჯდომარე გახდათ გაბაშვილი რო იყო აი მაშინ მქონდა წერილი და წერილი გამოსახლება იმაზე რა ქვია ობსერვატორიის სიპის თაობაზე აი აქედან დაიწყო ეს ფაქტორი არის 2011-2011 წელი ანუ საგაბაშვილი იყო პარლამენტში იმის თავმჯდომარე კომიტეტის თავმჯდომარე ახლა ჩვენ რა მოხდა ისა ამ ობსერვატორიის გამოყოფის მე ყოველ წელიწადში დირექტორებს ვიდნენ თან არც არჩევნები არც არაფერი როგორ ინიშნება დირექტორი? ო ინიშნება პირდაპირ თევზაზე ნიშნავდა დირექტორი დირექტორებს ყოველ წელს გავიგეთ რომ ერთ-ერთი ვიღაცა უნდა დაინიშნათ ხო და მივედით 4 კაცი 4 მეცნიერებათა დოქტორი ვინც ვიყავით იმ დროს დოქტორები მე არ ვიყავით მივედი და ვუთხარით ამ კაცის დანიშნვა არ შეიძლება ბეკო და აუხსენით ამის გამო იმე რა მიპასუხა
იმასო მე რომ ველაპარაკეო ასე მითხრაო რასაც მეტყვით ბატონი გიგი ყველაფერს გაიკეთებს მე ეგეთით ასე მაწყობსო და ამიტომ კარგად იყავით ახლა მე მეტი დრო არ ამაქვს თქვენთან შეხვედრის საუბრის და მე ის კაცი უნდა დამნიშნო რაც პირველი გააკეთა ამ კაცმა იყო რომ 13 ოჯახი პენსიონერების ოჯახი რომლებიც 40 50 წელი და იქ დაბადებულები ცხოვრობდნენ ობსერვატორიის ტერიტორიაზე ბინებში გამოასახლეს ეგენი და გაყარეს საბეჭი გამოუყარეს და ვინ იყვნენ ეს ადამიანები ობსერვატორიის თანამშრომლები ობსერვატორიის ყოფილი თანამშრომლები ზოგი ყოფილი თანამშრომლები ვისაც ბინები ჰქონდათ იქ და მაგრამ პენსიონერები არიან არ მუშაობენ მოცემულ მომენტში აი ეს ამას გამოუყარეთ აი ამას ამა აქედან დაიწყო ჩვენი და გაბაჭი ეს ყველაფერი იყო მიზეზი იმის რომ გინდოდათ დამოუკიდებელ ერთეულად ჩამოყალიბება კი ბატონო აი აი და პირველ მიზეზად რომ ჩვენ გაბაჭი წერილი მიმწერეთ იქ გარდა იმისა რომ ჩვენ სიფს ვითხოვდით ამასაც ავწერეთ რომ 13 ოჯახი რომელმაც თავი შეესწირა ობსერვატორიას ეს ცხოვრება აი გარეთ გამოუყარეს აბეჭი სხვათა შორის ბევრჯერ ვიჩქობეთ და ეს 3-4 წელიწადი იმ ბინებში არავინ არ შესულა დაკეტილი იყო და ჩაიმდრა იატაკი ჩაიმდრა კი ბატონო, განაგურდა. ეს არის იმ თქვენ შეკითხვაზე. კი ბატონო. სხვა რამე შეკითხვაზე გვექნება ბატონო თემურ. როდესაც საუბრობთ რომ ილიას უნივერსიტეტს გამოეყოფა აბასთუმნის ობსერვატორია, ჩნდება კითხვა, როგორ შეიძლება აღვზარდოთ თქვენ მომავალ თაობა ასტრონომები, ხო? ალბათ ეს თუ გეხმარებოდათ ახალი კადრებით ეს უნივერსიტეტი, რამდენად იყო თანამშრომლობა? მესმის რომ არ იყო თანამშრომლობა რაღაცა ადმინისტრაციის დონეზე, არის კარგი თანამშრომლობა ეფექტური, თუმცა იყვნენ თუ არა ახალგაზრდები, რომლებიც ასტრონომიით იყვნენ დაინტერესებული და თქვენ ობსერვატორიაში მოდელი, იმიტომ რომ ცირი ძალიან ასტრონომიით დაინტერესება. 194 უნივერსიტეტი გვაქვს დაახლოებით საქართველოში და სამ მათგანშია თუ არ ვწდები ასტრონომიის ფაკულტეტი. ხო, ნუ ეს ესე ვთქვა ზოგადად რო ვთქვა, მაგრამ ამაზეც გეტყვით, სად და როგორ არ გვხდება. საქმეში შეეცით ეხა ეს მხარე სწორედ შეიძლება უფრო კარგად არის მოწესრიგებული, ვიდრე დაუშვოთ სხვა ნიუანსები. და სწორედ და ეს არც არის გასაკვირი. დიახ. ანუ ჩვენი მიდგომა ესეთი, აი ჩემი ასე ვთქვათ, შეფასება ესეთია, რომ ეროვნული სტატუსის გაუქმების მერე აბასთუმნის ობსერვატორია გადაიქცა ერთი შეიძლება წარმატებულის უნივერსიტეტის სამუნივერსიტეტო ობსერვატორიად. თელსოფლიოში არის ესეთი რამე გავრცელებული, ძალიან ბევრ უნივერსიტეტებს აქვს თავისი ობსერვატორიები, მაგრამ ეს უნივერსიტეტები მესმის რომ ისინი ძალიან ძლიერები არიან, ნუ გააჩნია ვალ ქვეყანაში, ხო? ამ ობსერვატორიებს თვითონ აშენებენ. საჩუქრად არ გადაეცემა არავის ეროვნული ობსერვატორია, ესე იგი დაქვეითებული სტატუსით არ გადასცემენ ეს უნივერსიტეტებს ობსერვატორიებს. ეს ობსერვატორიები საკუთარ სახსრებს და საკუთარ ინტერესს განავითარონ ასტრონომიის სწავლება და შემდეგ მათ მიერ გაზრდილმა კადრებმა და მათმა პროფესორებმა წვლილი შეიტანონ ასტრონომიულ კვლევებში. და მათ კონდეთ სათანადო ბაზა, ისინი მეორე თავიანთ ფინანსებს ასე ვთქვათ, დებენ ამ საქმეში, რომ სამომავლოდ მიიღონ აი ესეთი დივიდენდები. ამ შემთხვევაში მოხდა სამწუხაროდ ცოტა არასწორად. ანუ ჩვენ ავიღეთ ეროვნული საგანძური, თუმცა მას სტატუსი დაუწით და მივეცით ერთ-ერთ ობსერვატორიას. კი, რა თქმა უნდა, ობსერვატორიამ ეს გამოიყენა. ყოველ შემთხვევაში თავის მიზნებისთვის სწორად გააკეთა. ანუ შეარჩია გარკვეული პროფესორები, თუმცა ჩვენ არის ესეთი მოსაზრება, რომ ზოგ შემთხვევაში ცოტა სუბიექტური იყო ეს ყველაფერი, მაგრამ ნუ კაი, ამაში შეგმეებში ნუ ჩავალთ. მაგრამ საკმაოდ კარგი კოლექტივი შეიკრიბა პროფესორების, მოამზადეს პროგრამები და ნუ საკმაოდ კარგად განვითარებული პროგრესი არის, რა ქვია, სწავლების პროგრამა არის ახლა ილიას უნივერსიტეტში. აჰა. რა თქმა უნდა, აბასთუმნის ობსერვატორია ეხმარებოდა მათ როგორც ბაზით, ასევე კადრებით. და მე სიმართლე გითხრათ, მიკვირს ეს სპეკულაციები, რომელიც ამ ბოლო თვეებში გავრცელდა, რომ თითქოს აბასთუმნის ობსერვატორიის გამოყოფა და მისი სიპი და მისი სტატუსის ეროვნულამდე აწევა რაღაცით დააზიანებს სწავლების პროცესს. არანაირად არ დააზიანებს და რატომ უნდა დააზიანოს, არანაირი ლოგიკა არ ჩანს. ერთადერთი რაც ამას დააზიანებს, ეს იქნება თუ არასწორ გზას აირჩევს ილიას უნივერსიტეტი და რაღაცნაირად დააზიანებს ამ პროცესს, მაგრამ მათ ინტერესებშიც ეს არ შედის. არც ერთ შემთხვევაში ამას არ გააკეთებს. პირიქით, სწავლის დონეც განვითარდება, თუ განვითარდება ჩვენი ობსერვატორია და მისი ეროვნული სტატუსი დააჩქარებს მის განვითარებას.
და პირველ რიგში სწორედ აი იმ საკითხს, ინფრასტრუქტურ ტექნიკურ საკითხს, რასაც ჩვენ შემდეგ შევეხებით. ეხა კიდევ ერთ რამეს ვიტყვი. სანამ ილიას უნივერსიტეტი დაიწყებდა სწავლებას ასტრონომიის, უფრო ადრე ასტრონომიის სწავლება მაგალითად მიმდინარეობდა სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში, სახელმწიფო უნივერსიტეტში. და ეს ურთიერთობები, ასე იგი სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტსა და აღნიშნულ ობსერვატორიას შორის მრავალი წელიწადია, ასე იგი ვითარდება და შესანიშნავი შედეგებიც არის, კონფერენციები, გამოცემები, სხვადასხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ობსერვატორიის არაერთი თანამშრომელი მუშაობს უნივერსიტეტში. დიახ, არაერთი თანამშრომელია პროფესორი იქა და საკმაოდ წარმატებით ახორციელებენ ამას ყველაფერს. Ну, в общем, тоже университетის ხელმძღვანელობისგანაც დიდი ყურადღება არის და ჩვენი პროფესორებიც კმაყოფილები არიან და ასე თუ ისე ავითარებენ ამ საქმეს. აქედან წამოსული. დიახ, ახლა კითხვა არის მარტივი, ხო, სულიად ელემენტარული ლოგიკაა. თუ გამოყოფა დააზიანებს რომელიღაც ერთ პროგრამას, რატო არ აზიანებს მის მეორე უნივერსიტეტში? გარდა სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტისა, სწავლება სხვადასხვა ინტენსივობით სხვა უნივერსიტეტებში ცხდება, მაგალითად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იკითხებოდა და კვლავაც არის ჯერ კიდევ შენარჩუნებული გარკვეულ დონეზე ასტრონომიის სწავლა და ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ ისი განვითარდეს და დარწმუნებული ვარ, რომ ესე იგი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ჩვენ ამ ურთიერთობას უფრო მჭიდროდ, ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ. ასევე ტექნიკურ უნივერსიტეტშიც ბაკალავრიატის დონეზე ყოველ შემთხვევაში ზოგადი ასტრონომია უკვე რამდენიმე წელია იკითხება. მრავალი წელია შეგვიძლია ვთქვათ. იქ მაგალითად მოღვაწეობდა ჩვენი უხუცესი ასტრონომი, რომელიც სამწუხაროდ გარდაიცვალა, ბატონი გოგი მალასიძე, რომელიც მრავალ წელს განმავლობაში კითხულობდა ასტრონომიას, ეხლა აგზელებს ჩვენი პროფესორი ელდარ ხოცშვილი. და ჩვენ მომზადებული გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, იმედი მაქვს, რომ იქაც გაფართოვდება სწავლა. ანუ მე ის მინდა ვთქვა, რომ ვერანაირად ვერ შეუშლის პირიქით მისი შემდგომი განვითარება უფრო განავითარებს ამ სწავლებას. კი ბატონო. აი სა ჩემ პასუხი. კი ბატონო. თემურ, წეღარ ვახსენეთ, რომ სახსრები არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ აი ესეთი დაწესებულებებმა იფუნქციონიროს, ინფრასტრუქტურაც მოწესრიგებული ჰქონდეს, მკვლევარებიც მუშაობდნენ და შეეძლოთ, შესაძლებლობა ჰქონდეთ და გარემო ჰქონდეთ იმისთვის, რომ იმუშაოთ. უკვე წლებია საუბარია იმის შესახებ, რომ ობსერვატორიაში მოძველებულია ტექნიკა, საბჭოთა დროინდელი ტექნიკა გვაქვს, რომ 10 ტელესკოპიდან არ თუ 2017-ში 4 მუშაობს და ახლა არ ვიცი გამოვიდა თუ არა წობში წყობიდან. ან როგორ შეიძლება ამ ყველაფრის შეცვლა დამოუკიდებლობის დამოუკიდებელ ერთეულად ჩამოყალიბების პირობებში გვექნება თუ არა სახსრები? იგივე სახსრებამდე მივიდივართ იმისთვის, რომ შევცვალოთ ეს ინფრასტრუქტურაც და შევცვალოთ ჩვენი მუშაობის თქვა რეჟიმის, ასე ვთქვათ, კიდე გამომდინარე რომ ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული გვექნება. აი თქვენ ახლა მიადგეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. მნიშვნელოვან საკითხს. ერთ რამეს მოგახსენებთ. 2007 წლის რეფორმა ასე დავარქვათ. კიდევ რატომ იყო დამაზიანებელი, რომ პოლიტიკა იყო ასეთი, არ დავიწყებ ასე ვთქვათ იარლიყების მიკერებას, მაგრამ აი მაგალითად ჩვენი ბიუჯეტი ამ პერიოდში ეცემოდა და თქვენ წარმოიდგინეთ ამ ხელა ინსტიტუტის ბიუჯეტმა 200,000 ლარს მიაღწია. ეს წარმოუდგენელია, ხო? მე სწორად მახსოვს, ხო ბატონო, ციფრები. აი წარმოიდგინეთ, თანამშრომლების რაოდენობა მაშინ საკმარისად ბევრი იყო, ყოველ შემთხვევაში მკვეთრად არ შემცირებულა, მაგრამ ბიუჯეტი აი ესე დაეცა. მე მახსოვს ჩვენი ხელფასები იყო რაღაც რამდენიმე ათეული ლარი. ეს იყო, ну, კატასტროფა ნამდვილად, რა ვიცი, სხვა სიტყვა რა უნდა ვთქვა რა. ეს მიდგომასაც მივიდა, არ ვიცი ახლა ასე თუ უჭირდა საქართველოს სამეცნიერო დაწესებულებები ასეთი ბიუჯეტებით, ესე იგი ასე ვთქვათ, ყოფილიყვნენ ნახჭურვილი, მაგრამ აი ესე მდგომარეობა. თქვენ წარმოიდგინეთ რა დაემართებოდა ამ დროს, რა ქვია, ხელსაწყოებს, მაგრამ ჩვენ მაინც შევინარჩუნეთ ეს ყველაფერი, ჩვენმა კადრებმა, მიუხედავად იმისა, რომ დაბალი მწირი, ესე იგი, შესაძლებლობა ჰქონდათ დანაზღაურება, საკუთარი ენთუზიაზმის ძალით, ენთუზიაზმი არ შემცირებულა. პირიქით, ენთუზიაზმი შეიძლება რაც უფრო გვიჭირდა, უფრო იზრდებოდა და მადლობა ღმერთს, რომ შევინარჩუნეთ ასე თუ ისე რაღაც რაღაცები, მაგრამ ყველაფერს ვერ შეინარჩუნებ, როდესაც ასე ვთქვათ, შესაბამისი ბაზა არ აქვს. და მოყვა ამას ის, რომ წარმოიდგინეთ ობსერვატორიის ყველაზე დიდი ტელესკოპი, რომელიც ჩვენთვის არის დიდი,
თორე სინამდვილეში ხო უცხოეთში 125 სანტიმეტრიანი ასე იგი რეფლექტორი. დიახ. მაგრამ მასაც ჩვენ ვეძახით აზეთეთ 11-ს. აჰა. 125 სანტიმეტრი ნიშნავს რომ მისი მთავარი ოპტიკური ელემენტი, ძირითადი სარკე, მისი დიამეტრი არის 125 სანტიმეტრი. ასეთი ტელესკოპები უამრავ უნივერსიტეტს აქვს. აჰა. და ისინი ასე ვთქვათ, აი თავის სტუდენტების საწყის ეტაპზე ასე ვთქვათ, სამეცნიერო მოღვაწეობას აი ამითი ახორციელებენ. ესეც კი 2010 წელს, ხო ბატონო? 2011 წელს გამოვიდა მწყობრიდან ეს ტელესკოპი, რატომ? იმიტომ რომ მისი პირველი ჩი თვითონ ტელესკოპი ეხლაც ძალიან კარგმომარეობაშია, შეიძლება ითქვას, მაგრამ მისი მართვა სრულიად მოძველდა. კომპიუტერული მართვა ტელესკოპია და აბსოლუტურად მოძველდა და გამოვიდა მწყობრიდან, მისი ფუნქციონირება შეუძლებელია. წარმოიდგინეთ 8 წელს განმავლობაში არც ისე დიდი თანხა უნდა მის რეაბილიტაციას, დაახლოებით 200,000 ევრო, როგორც მე ვიცი. მაგრამ არ მოიძებნა. ჩეხი სპეციალისტები ყავდათ მოწვეული მე პოზიციაზე დაკავშირებით. ჩვენმა, ასე ვთქვათ, ჩვენმა რა ქვიან, თანამშრომლებმა, მათ შორის აი დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ვინც იყო, ისიც მათ არ დაუკლიათ ზალა, ახლა სიმართლე რომ უნდა ვთქვათ. მაგრამ პირველ რიგში ალბათ არ ვიცი, რომ დავაბრალო, არ მიყვარს ეს რაღაცა, მაგრამ მე მაგალითად რო ყოფილიყავი, ხო, დილიდან საღამომდე, ასე ვთქვათ, არ გავჩერდებოდი იმისთვის, რომ როგორმე მეშოვა ეს თანხა, რომ დამერწმუნდებინა მთავრობა, რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, რომ ესე მინებება არის სრულიად გამორიცხული, მაგრამ ნუ ალბათ ვიღაცამ დააკლო, ასე ვთქვათ, ცდელობა და ბოლომდე არ მიყვარ საქმეს, რომ ეს არ ყოდო გაჩერებული. დღემდე ფუნქციონად არის აზეთეთ. სამწუხაროდ, არა მარტო ახლა ეს ყველაზე დიდი ტელესკოპი, ხო? და როგორ გინდა ახლა თქვა, რომ აი მოვა მაგალითად სტუმარი და ჩანს გუმბათი, აი გუმბათის საკითხიც ახლა ესეთია და ამ დროს აი გეკითხება, რომ აი ეს თქვენ არ მუშაობს. ძალიან ხერხული სიტუაცია, მაგრამ ასე იყო წლების განმავლობაში, ხო? ამის გამო ბევრი სხვაჩო სამშოვები დაზარალდა, უნდა ვთქვათ ესე, ბატონო თარი ამაზეც მოგახსენებ. მაგრამ ეს არის ფაქტი, მარტო ეს არა. სხვა ელემენტარულად როცა გვაქვს ესეთი კარგი ხელსაწყო, როგორც არის მაგალითად ცირე კორონოგრაფი, რომელსაც შეუულია საკმაოდ ეფექტურად იმუშაოს და სამეცნიერო პროდუქცია აწარმოოს და როდესაც ჩვენ ვერ ვამრემონტებთ შენობას უსახსრობის გამო შეიძლება, მაგრამ ამ სახსრების მოძიება ნუ თუ არ არის შესაძლებელი აქტიურობით, ხო? ეს რა თქმა უნდა ხელს უშლის მუშაობას. თუმცა კი რაღაც რაღაცები შევიძინეთ, ცირე ზომის ტელესკოპი შევიძინეთ, ნახევრად პროფესიონალური, ნახევრად ასე ვთქვათ მოყვარულ, სამოყვარულო, მაგრამ ეს არ ცვლის საქმეს. ძველი მსოფლიო ვითარდება კოსმოსში, ასე ვთქვათ, ხელსაწყოებს უშვებთ, არა მარტო ტელესკოპია თავი, აქ ამავე დროს ხელსაწყო მშენებლობა ჩვენთან განვითარებული იყო. და დღეს ეს ყველაფერი სამწუხაროდ შეჩერებული. კი ბატონო, ბატონო, თქვენ თქვენს მინდა გეკითხოთ, როცა ჩვენ თანხმდებოდით გადაცემაში დაპატიჟებაზე დაკავშირებით, თქვენ მითხრათ, რომ 7 საათამდე უნდა ყოფილიყავით ტელესკოპთან და რაღაცა უნდა გითენებინა დღამ. როგორ ხდება ხოლმე მუშაობა? რამდენად გიჭირთ, როცა ხელსაწყო არა გაქვს, როცა ინფრასტრუქტურა მოძველებული გაქვს, როცა 1956 წელს დადგმული ტელესკოპით ცდილობ რომ რაღაცა გააკეთო და წლებია უკვე აქ მუშაობ და მუშაობ. ანუ როგორ ხდება თქვენ სამშა გრაფიკი როგორია, სამშაო გეგმა როგორია, როგორ გარემოში გიწევთ მუშაობა და რისი შეცვლა გჭირდებათ? გარემო ხო, ახლა მე იმ ასეთე 11 ტელესკოპს მინდა ჯერ შევეხო, რომ ეს ობსერვატორიაში ყველაზე დიდი და აგრეთვე საქართველოში ყველაზე დიდი ტელესკოპია, ხო? ხო და აი ეს 200,000 არ მოიძებნა მაგის გასაკეთებლად 10 წლის განმავლობაში. კი ბატონო, ცოტა შორს მინდა აღვნიშნო, რომ მისი შენობის რემონტი მიმდინარეობს. მისი შენობის რემონტი მიმდინარეობს გარედან, ფასადურად, შიგნით არავინ არ შესულა. შენობა კი თხებიდან და ეს რა ქვია, შენობა დაშალეს და თავიდან ააშენეს სამ ტელესკოპის მოსტანესკოპი, სადაც მიდგმულია ეგ შენობა. ფიქრობთ რომ ამ თანხით შეიძლებოდა ტელესკოპის მოწესრიგება? ხო და აი ტელესკოპს არავინ არ შეხებია, ტელესკოპის ოთახში არავინ არ შესულა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძირითადად ტურისტებისთვის არის გასვლილი და რომ ლამაზად გამოჩნდეს ეს ყველაფერი. ლამაზია გასვლილი. ხო და იქ არავინ არ შესულა ხო იმ ტელესკოპთან. ამ დროს ამ ტელესკოპს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა ჩვენ NASA-ს პროგრამაში ვმუშაობთ. და იქ გეუბნებიან თქვენ დაფინანსებას იმ შემთხვევაში მიიღებთ თუ 1 მეტრზე დიდი ზომის ტელესკოპით მოგცემთ ინფორმაციას. ჩვენ ინფორმაციას ისინი იყენებენ, იმიტომ რომ ძალიან კაი ატმოსფერული პირობები გვაქვს რაღაცა და ის მაინც კაჩავს იმდენს რომ ის გამოყენებაში არის, ამ დროს დაფინანსებაში არ მონაწილეობს.
აი ასეთი რაღაცებია იმის გამო. ის ტელესკოპი რომ მუშაობდეს, მაშინ ჩვენ დაფინანსებასაც მივიღებდით, დამატებით დაფინანსებას. რაც შეეხება თვითონ ამ მუშაობის პროცედურას, მე გითხარით 7 საათი მეთქი რომ დღესაც 7 საათზე დავხურეთ ტელესკოპი, გამოვთეთ კომპიუტერი და წავედით სახლში 2-3 საათი დავიძინე, მე თემური ამერიკა და წამოვედით აქეთ. კი ბატონო. ასია. დღეს 6 საათზე ისე უნდა ვიყო იქ. ასე არიან ის. რამდენად საკმარისია აი ეს ხელსაწყოები, რომლებიც გაქვთ ობსერვატორიაში? ისთვის რამდენი მოლევარიც? საკმარისი არ არის. არის ახლა სხვა პროგრამები, აი თვითონ თემური ბატონი თემურისაც აქვს რაღაც პროგრამა, მაგრამ ახლა გუშინ მელაპარაკებოდა ზუსტად. ორი ჯგუფი მუშაობთ ახლა იმას მენისკურ ტელესკოპში, რომელიც მუდმივად მუშაობს და გასაკვირია რუსული ტექნიკა 56-დან გაუჩერებლად როგორ მუშაობს, გასაკვირია. მაგრამ აი სულ ზღაფავს, გუშინ ორჯერ გამოვიძახეთ ხელოსანი. ვანდრო მოვიყვანეთ ორჯერ, საათის მექანიზმი გაჩერდა, ამამუშავეთ მე ისევ რა. აი ასეთნაირად წვალობთ და ისევ აკეთებთ. მაგრამ იმ პროგრამაში ჩვენ მაინც ვზივართ იმ ასას პროგრამაში, შესაბამისად სტატიებსაც ვაქვეყნებთ და ყველაფერი მაგ პროგრამის მიხედვით. ხო და ახლა ამდენ ხანს რა ქვია, როდეს გაჩერდება ის ტელესკოპი, არავინ არის ის და დამთავრდა მაშინ ობსერვატორია, ფაქტობრივად მოქმედი ტელესკოპი ამ მომენტში აღარ დახშება. ხო და რა აზრია ამისთან რა? ამ დროს ძალიან ცოტა თანხაა საჭირო, რომ ყველა ტელესკოპი ამოძრავდეს. კი ბატონო. ამ დროს ენთუზიაზმი აქ იყოს საჭირო. ეს ლაბორატორიის ქალაქის განყოფილებაში როზის 50 კაცი, იქიდან აქ ერთი 10 კაცი მაინც ჩამოვიდეს და ტელესკოპთან დაждდეს როგორც ჩვენს არის. ხო, შორიდან მაინც უყუროს თუ მაინც და მაინც იმაში არ უნდა. ისა და ამ დროს ადგილზე არის ერთი 10 ადამიანი. კი ბატონო. ა ბატონთან, როდესაც დაიწყო საუბარი იმის შესახებ, რომ ამასთუმნის ობსერვატორიისთვის გამოიყო დაახლოებით 3 მილიონი ლარი, რომლის ფარგლებშიც მოხდება მისი რეაბილიტაცია, ყველა ფიქრობდით, რომ აი ობსერვატორიას ეშველა. მაგრამ აღმოჩნდა ის, რომ გაკეთდა მხოლოდ შენობები, ფასადები, ასფალტები და თუ ტელესკოპი მწყობრიდან არის გამოსული, ანუ შენობის რემონტს ხო არ აქვს მაგ შემთხვევაში აზრი. რა კეთდება ახლა? რა სარეაბილიტაციო სამუშაოები კეთდება ობსერვატორიაში და მენებმა რომ გაიგო? ის შელამაზება ხდება ცენტრის, რომ ტურისტები უნდა მოვიყვანოთ იქ. ანუ ორიენტირებული ვარ ტურიზმზე. ახლა წარმოიდგინეთ რა ხდება ეგა. ესა პროექტი რა უნდა გაკეთებულიყო? ადრე თავიდან რაც იყო ის პროექტი არის შესვლილი, იმიტომ რომ დირექტორმა ესე მითხრა. ცენტრში თქვენ იყავით იქ მგონი რამდენიმე დღეზე, ფეიფესინი როდგას ფოტოაპარატები. ნიშნავდები კიდე განათების განათების ხო როგორ შეიძლება ის ობსერვატორიაში ამისთან რაღაცა სამი გუმბათი დგას, სამი გუმბათის სანჩი ეს ფოტოაპარატებია 8 სალი დაყენებული, რა ქვია, ის რო განათებს მე იქ რა დაკვირვება უნდა ჩაატარო? ხო და რო უთხარი დირექტორს მეთქი ეს როგორ გააკეთებინე პროექტი, არ გინახია თქო და მე რომ მანახეს პროექტი თავიდანვე ესენი არ იყო გათვალისწინებული მე ჩავს. მაგრამ ახლა ამას დაგიდასტურებთ ამას კი. ხო ამას ყურადღება უნდა და რაღაცა დაინახე რომ რაღაცას გამე ხუნდა შეხედო. აი ამაშია საქმე, როცა ჩვენ ვიქნებით დამოუკიდებლად, ჩვენი თავი ჩვენმე რო გვაყოდნის რაღაცას ნათქვამი რო არის, აი მაშინ იმ სასტუმროს ფულს სხვანაირად გამოვიყენებთ. ესა სასტუმროში დაახლოებით სადღაც 200,000-ამდე შემოდის. ანუ კომერციული საქმე ისე გრძელდება. ორი თვის განმავლობაში შემოდის დაახლოებით 200,000. ბოლოს და ბოლოს შენ თუ ფული არ გაქვს, სადღაც რომ მიგაქვს ის ფული, შეგენახა ორი წლის განმავლობაში და ის აზიეთეს ტელესკოპი გაგერემონტებინა, მეტი კი არ უნდა და მაგის გარემო შეგენახა. ანუ ამის სახსრები იყო, რომ გამოყენება არ მოხდა. მაგრამ ჩვენ გვინდა, საპონი ვიყიდოთ, უნდა შევეკითხოთ ილიას უნივერსიტეტის რექტორს. აჰა. და ყველაზე მეტად მე თქვენ შეიძლება ახლა გამთიშოთ, მაგრამ ერთი რაღაცა რო აქვს არ შემიძლია. დიახ. აი 7-8 წელიწადია გიგი თევზაძესთან მე მქონდა რამდენიმე შეხვედრა სულ ჩხუბებში, რა თქმა უნდა, მაგრამ აგას არ აღმიშერობა. იწასული ამბავი. აი ახალი ჩვენი უფროსია ის დირექტორია, იმიტომ რომ ჩვენი ოფიციალური დირექტორად ვინც ითვლება, იმას ბეჭეტი არა, ბლანკი არა, ხელისმოწერა არ შეუძლია, არაფერზე ბუღალტერია არ ყავს და რა დირექტორი ეგარი. ეგარი მოვალეობის შემსრულებელი, როგორც ასე გამფის რა ქვია ეს აი აი რა და მომდანი ალბათ. ხო, ანუ რო აი მან ეს თქვა, ამან ეს თქვა, ეს უნდა დირექტორმა ასე თქვა, ეს უნდა შეუსულოთ ჩვენ. აი ესეთი რამე არის. ხო და ეს ადამიანი მე ცხოვრებაში არ მინახია. აი თვალში არ შემიხედია მაგისთვის. ჩემი რექტორი ხო არის? დიახ. უფროსია. ორჯერ მივედი, ერთხელ დამჭირდა რაღაცა, მივედი. არ მიმიღო გამაგზავნა მოადგილესთან. მეორედ დამჭირდა, მივედი და როცა უარი მითხრა მიღებაზე, მაშინ იმ დივან ქალს უთხარ, ის ადრესი მდივანი იყო გიგის დროს.
თებზაძის დროს. ვიცნობდი და იმას ვუყარ უთხარი მეთქი რომ არაფერი არ უნდა ხელს შემოკარტოს და მარტო გასულობა უნდა თქვენი. მეტი არაფერი არ უნდა ერთ წუთი დამითმეთქო. შევიდა ეს ხალი და გაკეთებული გამოვიდა იქიდან და მითხრაო რომ ეხლა მაგის გასნობის დრო არ მაქვს სხვა დროს გავისტობ მაგას და დღემდე არ მინახია ეს გასი. თქვენი რექტორი ვინ არის? ჩემი რექტორი ვინ არის? ცხოვრებაში არ მინახა ტელევიზორში მაქვს ორჯერ ნანახი. რა ქვია? მეტი არ მინდო ტელევიზორშიც არ გამოდის მე ზამაინ შეიძლება და იმიტომ ხოდა აი ასეთ სიტუაციაში ყოფნა მე მაგალთად ამიტომ არ მინდა და სხვებ შეიძლება გიგი იმასთან ბოდიში გიგისთან ის რექტორი იმ რექტორთან საგანკაი ურთიერთობაშია და მოწონს მაგრამ მე ამითანა რაღაცა მაღაზებით ვარ ძალიან განაცხადებული და ამიტომ ბრძოლობ 10 წელიწადია. კი ბატონო. ხოდა ღმერთმა შეგვისმინა ეხლა და ამით შეიძლება უარეს სიტუაციაში აღმოჩნდეთ. მაგრამ ვერც მაგნას რა შეიძლება უარეში აღმოჩნდეთ და არ ამგონია. კი ბატონო. იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლება მე და საპონი და დამოუკიდებლად მიიღოთ გადაწყვეტილებები. ბატონ, სასურველი შემოსავალში, სასურველი შემოსავალში ჩვენ ის კერ გამოვაგზავნოთ იქ ვიღაცაზე მაკაცები და რაღაცა სანახებროდ რიხთიან ფულს. სასტუმროს ნახევარი ფულს არ იხდის, იმიტომ რომ ამის მაგაზია, იმის მაგაზია, იმის გამოგზავნილია. ასე კი არა, იმ სასტუმროს ნამდვილად ამუშავებთ და ჩვენ თვითონ გამოიყენებთ. შემოსავალს გამოიყენებთ. ვესოდინება საწარმოში. კი ბატონო, ბატონ თეფორსუნდა რაღაცის დაზუსტება. კი, მე რამდენიმე დაზუსტება გავაკეთე. ესეთი ბატონ მაუთარმა არ თქვა რომ სხვა ჩვენს აი როცა ამ დაფინანსების საკითხები პრინციპულად ეხილებოდა. რომელიც წელი იყო თვითონ გაიხსენებს ახლა. ანუ როდესაც რეგიონალური განვითარების ფონდმა თუ არის ხო ასე დაერქოს. იხილავდა საკითხს რომ მოეზიდა თანხები. დიახ, მუნიციპალური განვითარება. და რამდენიმე ესეთი საკურორტო ადგილი დაბა ქალაქი და რემონტებინა. აი მაგალითად ისე როგორც არის სიღნაღში, ხო? რომელიც ჩვენ სიამაყეა და ულამაზესი ადგილია. აი ესეთივე განეხორციელებინა რამდენიმე ადგილას. ნაჩორი შეერჩა აბოსტომანი და საკითხები ეხილებოდა ადგილობრივ ხელისუფლებაში და მაშინ ბატონი ოთარი იყო დეპუტატი იქა და მისი მეშვეობით გავიგეთ რომ ეხილებოდა ეს საკითხი. ნუ ცხადია რომ ჯერ ბატონი ოთარიც და მე ჩვენც და სხვა თანამშრომლებიც მაქსიმალურად ჩავერიეთ რომ აბოსტომანი ოფსერვატორიის გარეშე არ არსებობს და ამიტომ გარკვეულ თანხებს მასაც მოხმარებოდა. ხა იცით რომ ხო, ეს პროექტი მე განიხილეს, ჩვენც მონაწილეობდით რაღაცა დონეზე. პროექტი ჩვენ დავწერეთ. ხო, შევეცადეთ რომ იქ რაღაცა წვიდეთ. შევეცადეთ ჩვენ დავკითხეთ გამოგვეწიათ. სტრატეგიული მნიშვნელობა რა იყო ეგ საჭირო რომ ასფალტი არის მართლაც თუნდ გამორებოში ხო ხსებიც ყველაფერი კიდე. და როგორღაც ამ პროექტში ჩვენ ჩაგვერთო გარკვეული ინფრასტრუქტურული, ესე იგი, სამეცნიერო ინფრასტრუქტურული გამოჯობესებებიც. ამის თაობაზე უნდა მოგახსენოთ რომ მე ჩვენ თანამშრომლებთან ერთად რამდენიმე შეხვედრა გქონდა უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროში, მინისტრის მოადგილეს მაშინ დიდი შეხვდით და ჩვენი თხოვნა რა იყო რომ იქნებ ამ თანხის ნაწილი მოხმარებოდა მაგალითად აზათ 11-ს ვამბობდით რომ ესაა. უნდა გითხრათო კეთილგანწყობით შეხვდებოდნენ ყოველთვის, ვერაფერს ვერ ვიტყვით სულ, აი ნამდვილად გული და სული გვეხმარებოდნენ, მაგრამ თქვენ იცით რომ დასაბუთება რაც მაშინ მომზადდა და რაც წარედგინა მსოფლიო ბანკს დასაფინანსებლად დასაბუთება ითვალისწინებდა ხა ცალკე ხო აბასტომის ობსერვატორიისთვის არ იწერებოდა ეს ყველაფერი ეს უბრალოდ აბასტომისთვის იწერებოდა და სხვა ქალაქებისთვისაც დასაბუთება იქ იყო ტურისტული ინფრასტრუქტურის გამოჯობესება რომ ადგილობრივი ასე ვთქვათ ხელისუფლებები გაძლიერებულიყვნენ იმით რომ ტურისტული ნაკადები გაზრდილიყვნენ. ეხლა ამ თემაში ვერანაირად სამეცნიერო თემა ვერ ჯდებოდა. ამიტომ ვერ მოხერხდა ეხლა ჩვენ საკუთრს კი არავის არ მეუნებით რომ ატო ეს პული არ დაეხარჯა. უბრალოდ აგვიხსნეს ძალიან ნათლად რომ ეს სამწუხაროდ ვერ მოხერხდება. მაგრამ თავრობა მაშინ გაიგო ჩვენი წოხილი. ესეც ხომ კარგია, რომ ჩვენ მაშინ რომ მივდიოდით, რა გვაწოხებდა ეს ყველაფერი. მართალია ეს თანხები ვერ მოხერხდება, ეხლა რომ დახარჯოთ, მაგრამ გამოჩნდება შესაძლებლობა, რომ ჩვენ აუცილებლად დაგიხმარებით ამ თემაზე. უკვე ეს თემაც კარგი იყო. ამიტომ ეხლა ის რომ იქ რაღაცა შეიძლება თლად ასე ვთქვათ, დიზაინი არ შეესაბამება ობსერვატორიის. ეს ახლა ძალიან გულსადგენია, მაგრამ ეს გამოსწორებადია, ეს არ არის პრობლემა. სხვა შორის მე საწყის პროექტი ნანახი მაგ ტენდერში, როდესაც ეს თემა დამტკიცდა და მართლაც რაღაც თითქოს შეიცვალა, მე ასეთ შტაბიშტილებო ვარ. მაგრამ არა უშავს ეს მოგვარდება, ეს არ არის დიდი პრობლემა. და ეს ინფრასტრუქტურაც რაც განხორციელდა, შესანიშნავია ამის გარეშე თქვენ ალბათ ნაყოფი ხართ ახლა ადგილობრივი ხართ და არა ერთხელ ხო და მნიშვნელოვნად შეიცვალა და გაცილებით უფრო განამარხა ამას რა თუნდა ლაპარაკი და რაც იგეკმება მომავალში ალბათ ახლა ვილაპარაკებთ მაგ თემაზე კიდე უფრო რაღაც ნუ
მნიშვნელოვანი რაღაცები გაკეთდა. კი ბატონო. მაგრამ ამ საქმეში არაფერს შეიძლება არის ილიას უნივერსიტეტი. ეს ჩვენი გაკეთებული. აჰა, თუ ვიკეთებ პროექტში თავის გაკეთებულია და მადლობა მთავრობას. კარგი. ორგანიზე ასოს. აბა მთავრობა ვახსენეთ და კიდევ ერთი მთავრობის ინიციატივა, რომელიც გუშინ შევიდა ძალაში მხარ დაუჭირა მთავრობამ, აბასთუმის ობსერვატორიის თავზე ფრენების დროებითი შეზღუდვა მოხდება დაახლოებით 8 კილომეტრიან არეალში. მაინტერესებს, უშლიდა თუ არა ხელს რეალურად ეს ფრენები, კვამლი, გამონაბოლქვი, რომელიც აქვს, ვთქვა, თვით ფრენავს თუ არ ვიცი. აი, ამ თემაზე ჯერ მოდი ბატონო მაუთარმა თქვას, იმიტომ რომ 365 დღის განმავლობაში არის ასე ვთქვა დადარეჯერებული, რომ არც ერთი ღამე არ გამოტოვონ მის მაჯგუფმა. კი ბატონო, ვერ მედავამატებ. კი ბატონო, მაგრამ მაუთარ, მოკლედ რამდენად უშლიდა ხელს უკლებს ეს ყველაფერი და ხარ როგორ შეიძლება ეს ფრენები მან დაიწყო, ეს ტრასები, ახალი ტრასები გაიხსნა, აი ყელმის კომპლექსის მერე. იმის მერე შეცვალეს ტრასები. ხოდა გადადის ობსერვატორიის თავზე. აჰა. და აი ტელესკოპი გაკეთდა სამხრეთის მიმართულებით, სადაც ძირითადი დაკვირვებები სამხრეთის აზერცება ხოლმე. დიახ. იმიტომ რომ თერ გამის რა ქვია ძირითადი პლანეტები და ძირითადი მოძრაობები მაინც სამხრეთის საზია უფრო ვიდრე ჩრდილოეთისკენ. და აი ზუსტად მიმართულებით დაფრინავენ ეგენი. ახლა იმათ რა ზოგჯერ თეთრ რაღაცებს გამოყოფენ გამონაბოლქს. მე ის თვითონა ცხელი ჰაერის დინებები გამოდის იმ თვითონავიდან. ეს კიდე იქ პროპელენ რაღაცას იწევს. ანუ ეს რეალურად პრობლემას ქმნის. აი ხო, როდესაც ტელესკოპის ვერში მოხდება, აი ჩვენ რო იქ რაღაცებს ვიქეთ, არა კომპიუტერის სიმაში სურათებს ასე პირდაპირ, აი ხაზები არის ამ თვითონავების გასული ადგილები, თორსა თუ მოხდება ვერში თვითონავი. ხოდა რამდენიმე კადრის გადაგდება არის საჭირო ამ შემთხვევაში. ხოდა აი ეს ძალიან გვიჩი და ხელს ამაზე ჩვენ რამდენჯერმე მიმართეთ, ეს ადრეც იყო პარლამენტში მიმართეთ, კი ყურაზე როცა იყო იქ იმ დროიდან დაწყებული, მაგრამ არ გამოგვივიდა და ახლა ნუ მაგას თავისი საფუძველია რატომ გამოვიდა, მაგრამ მაგი აქ საჭირო არ არის. ხოდა გვისმინეს და ანუ ესეც რამდენიმე წლიანი ლოდინის შედეგად. რამდენიმე წლიანია. ჩამოსული იყვნენ წარმომადგენლები იმიდან. ნახეს იქა ვაჩვენეთ ყველაფერი, დაელოდნენ რამდენიმე საათი, უყურებდნენ ფრენების სიმას. როგორ და რანაირად და გვითხეს ამას ცოტას გადავწეს, მაგრამ თურქეთის ტერიტორიაზე ვერ გადავალთ, იმიტომ რომ თურქეთი წაგვართობს ხაზებს მაშინო და აქაა გაჩერებული ეგ ამბავი, მაგრამ გადაწეული არის. ეპოქეული ეფექტიც მივიდა. ხო, ცოტა ეგეთად რომ არსებობს ესეთი ცნება ასტროკლიმატის, რომელსაც გადამწყვეტ მნიშვნელობა. და საერთოდ ამ ასტროკლიმატის ასე ვთქვათ შენარჩუნებას და მისი მასზე მავნეზე გავლენის ასე ვთქვათ დაცვის საკითხი არის უმნიშვნელოვანი. თემსოფლიოში არ ამარტო ჩვენთან. არის ეგეთ წოდები მაგალითად ცნება არის ინგლისურად light pollution ქვია. ეს ასე ნიშნავს, როდესაც აბასონს როდესაც საერთოდ ობსერვატორიის გარშემო ვითარდება გალაქები, დაბები და უშოთ, ისინი ბუნებრივია განათება მათი საერთო განათება მატულობს და ამიტომ საერთოდ ცის ასე ვთქვათ ზოგადი განათებაც მატულობს, რაც რა თქმა უნდა ხელს უშლის ობსერვატორიის განათებას, ამიტომ ცდილობენ როგორღაც რაღაცა რეგულაციებით ეს ყველაფერი დაარეგულონ. ბუნებრივია ჩვენთანაც არის ესა. გამისცაზე შეამჩნევთ. ახალციხე გაიზარდა მნიშვნელოვნად, ხო? ჩვენ 35 წელიწადია მარტო მე მუშაობ ობსერვატორიაში და გაცილებით მეტი ბატონო მეუთარი და იმასაც შედარებით რაც მაგალითად 30 წელს წინ იყო, ეხა მნიშვნელოვნად გაიზარდა. რა თქმა უნდა, უნდა გაიზარდოს კალაკების და ყველაფერი. ფონი განათებული. ბუნებრივია, ამას ახლა ჩვენ ვერსად ვერ გავიქცევით. ნუ აქ არსებობს კიდე გამოსავალი ჩვენთვისაც, მაგრამ როცა ახლომახლო ხდება რაღაცა, ხო, ამაზე უფრო მეტი ყურადღებაა საჭირო. ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ამახინჯებს ასე ვთქვათ, და გვიშლის ხელს მუშაობას, ეს არის რა თქმა უნდა ბუნებრივია, როგორც ახლომახლო ტრანსპორტის მოძრაობა, ასევე ცაში აი თვითფრინავების ძალიან დიდი ნაკადები. აი წარმოგიდგენთ, ერთდროულად როცა 6-8 თვითფრინავი. ეს რაღაც მნიშვნელოვანია. ძალიან ცოტა ძალიან ძალიან კაი. მომავალზე უნდა ველაპარაკოთ. კი, ძალიან ცოტა დრო რჩება და მინდა მომავალზეც ვისაუბროთ, რა გვაქვს დაგეგმილი და როგორ მოხდება, თქვათ, ხელმძღვანელის არჩევა, იმიტომ რომ დამოუკიდებელ ერთეულს აუცილებლად დაჭირდება ხელმძღვანელი, ხო? როგორ უნდა მოხდეს მისი არჩევა და რა გვაქვს დაგეგმილი? დაგეგმილზე მოგეთყვით ორი სიტყვით გეთყვით დაგეგმილზე. ასე ვქოთ, როდესაც ლაპარაკები იყო ოპერატორიდან გამოყოფაზე და ჩვენ პროცესებში ასე ვქოთ, ყოველ ჩართულები ვიყავით, ასევე ჩვენ სვავდით ტექნიკურად ჩვენ განვითარებას, ხო? უნდა გითხრათ, რომ როცა როგორც კი დავინახეთ, რომ გაჩნდა შანსი,
რომ შესაძლებელი იქნებოდა განხორციელებულიყო გარკვეული თანხების სპეციალურად გამოყოფა იმისათვის, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ეტოპოპურივად მნიშვნელოვანი განხორციელებულიყო ობსერვატორიაში, ჩვენ ბუნებრივია დავიწყეთ მსჯელობა იმაზე, რომ აი რა სტრატეგია, რა სასუქად პროგრამა აღვირჩია, რა მიმართულებით. უნდა გითხრათ, რომ მომზადებული არის ასეთი კონცეფცია განვითარების, რომელიც ითვალისწინებს საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, კარგი თანხის, ასე ვთქვათ, დახარჯვას, თუ მთავრობამ დათანხმდება ამაზე, იმედი გვაქვს დიდი, და საკმაოდ მნიშვნელოვან გადაიარაღებას, მათ შორის არსებულის რეაბილიტაციას და რამდენიმე ახალი ტელესკოპის დადგმას, მათ შორის ძალიან დიდი ტელესკოპის დადგმას, რაც ჩვენ რეგიონში, ჩვენ ასე ვთქვათ, წონას გაზრდის მნიშვნელოვნად და დაუბრუნდებით შეიძლება იმ სახელს, დავიბრუნდებით იმ სახელს, რაც ჩვენ ათეული წლების წინ ქონდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ეს პროექტი, კონცეფცია უფრო ჯერჯერობით მოკლე, ასე ვთქვათ, მიმოხილვა არის იმის, თუ რა არა ხედვა იმის, თუ რა უნდა გააკეთდეს, უკვე ასე ვთქვათ, ჩვენ ეს გადავეცით დაინტერესებულ მხარეებს და მივედიმაქ, რომ მოხდება მისი განხილვა. შეგინდათ დაფინანსება? შიგნითაც მოხდა ამის განხილვა დეტალებში, განვიხილეთ, რამდენიმე სემინარი გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით, დასაბუთებებიც არსებობს ყველაფერი და მე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ოპტიმალური ვარიანტი, ეხლა რომ რაღაცა ძალიან ისეთ წაფრებში არ გადავიდეთ, საკმაოდ ესეთი, ასე ვთქვათ, ეკონომიური, მაგრამ მნიშვნელოვანი, ჩვენ ეს ეტაპობრივად მნიშვნელოვანი, ჩვენ რეალურად თვისობრივად ახალ ეტაპზე ავალთ, თუ ეს პროექტი უახლოს დროში განხორციელდება და დიდი იმედი გვაქვს, რომ აი იქნებ წელსვე დაიწყოს. დაფინანსება საიდან ელოდებით, ბატონო თემურ? მე ვფიქრობ, რომ დაფინანსებაში მთავრობაც მიიღებს მონაწილეობას და იმედი გვაქვს, რომ კერძო ინვესტორებიც გამოჩნდებიან, რომლებიც მოინდომებენ მეცენატობას. და უნდა გითხრათ, რომ საერთოდ ცნობილი არის მთელ მსოფლიოში, როდესაც ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება ასტრონომიულ დაცებულებებში, მერე აი ინვესტორების სახელიც გამოიყენება ბაზარში, რატომაც არა, ესეც მნიშვნელოვანია. ასე რომ დიდი იმედი გვაქვს, რომ კერძო ინვესტორებიც მხარს დაგვიჭერენ და თავრობაც მხარს დაგვიჭერს, რა ვიცი. ახალ სახელსაც გაიგებ ტელესკოპს. აუცილებლად გავიგებ, ალბათ. დირექტორის არჩევაზე და ხელმძღვანელი პირის დანიშნვასთან დაკავშირებით რამდენიმე სიტყვა და უნდა ვასრულოთ, როგორ მოხდება. დირექტორის არჩევა, ეს ასე იმ იმაში წერია პირდაპირ, როგორ უნდა აირჩეს დირექტორი იმ დადგენილებაში. ორი სიტყვით გეტყვით, რაც მე ვიცი, ასე ვთქვათ, ახლა მიმდინარეობს ოსერვატორიაში შეგინდით ჩვენი წესდების გახილვა. აჰა, წესდებაც უნდა მკითხდეს, რა თქმა უნდა. სამინისტროსთან ერთად ხდება ახლა ეს ეტაპია, უნდა ასე ვთქვათ, მომზადდეს წესდება და სადაც იქნება გაწერილი გარკვეული მიზნები და ამოცანები, მართვის ორგანოები და რაღაცები, ნუ გასაგებია წარ წესდება. თვითონ მთავრობის დადგენილებაში თუ წაიკითხავთ, ნახავთ 24 ნოემბრიდან დაინიშნება აღმასრულებელი პირი, ანუ ამ შემთხვევაში ალბათ იქნება დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი, ვინც დაიწყებს დაკომპლექტებას ინსტიტუტის, მაგალითად დროებით დანიშნავს გარკვეულ რაოდენობა დირექციას, ბუნებრივია ცალკე ვერდულ პირს შეიძლება მომრავლებს სხვადასხვა ნიუანსების, იქნება ბუღალტერი, ანგარიშის გახსნები, რაღაც უამრავი თემები, რომელიც უნდა გაკეთდეს, და ამავე დროს ბრძანებულებაში პირდაპირ წერია, რომ ყველა თანამშრომელი, ვინც არის ახლა, ზოგიერთი არის, ხო, პრინციპში ყველას აქვს შტატგარეშე თანამშრომლის ხელშეკრულება, ალბათ, მე ასე როგორც ვიცი. Ну, აქვს კიდე თანამშრომლებს სხვა, ასე ვთქვათ, ილიას უნივერსიტეტთან პროფესორის, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება, ის ჩვენ არ გვეხება. მაგრამ აი რაც სხვა ხელშეკრულებები, ეს ხელშეკრულება ავტომატურად განმოვა და დროებით ყველანი იქნებიან აი ესეთ, ასე ვთქვათ, შტატგარეშე ხელშეკრულების ფარგლებში. შემდეგ უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, გადაყვანა ზოგიერთი თანამშრომლების გარკვეულ თანამდებობებზე, უნდა მოხდეს არჩევა სტრუქტურული ერთეულების, სამეცნიერო საბჭოსი, აი ეს ყველაფერი უნდა მომზადდეს და შემდეგ ეტაპზე უკვე წესდების თანახმად მოხდება უკვე ახალი დირექტორის არჩევა, ისევე როგორც სხვა, ასე ვთქვათ, სტრუქტურების და აი ეს არის საკმაოდ ეტაპობრივი ესეთი პროცესი, რომელიც გაიჭიმება რამდენიმე თვე, მაგრამ ეს ყველაფერი დაალაგდეს უნდა და დაალაგდება, დარწმუნებული ვარ. და ფიქრობ 2020 წლის იანვრიდან უკვე ყველაფერი იქნება, იმიტომ რომ არა მგონია 2020 წლის იანვარში მოესწროს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ კონკურსებია გამოცხადებელი, ან კონკურსებს თავის გამოცხადების წესი აქვს, იქ მინიმუმ ერთი თვე უნდა ეს კონკურსი იყოს გამოცხადებული, შემდეგ განხილვები ჩერდება ამასაც. აი ძალიან დიდი შრომატევად სამუშაო არის ჩასატარებელი, უნდა გითხრათ. ამიტომ ეს შეიძლება გაიწიმოს რამდენიმე თვე. მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამ პროცესთან ერთად ჩვენ დავიწყებთ გარკვეულ პროექტებს, ტექნიკურ პროექტებს, რომ უკვე დიდი იმედი მაქვს ამისი, რომ მომავალ ზაფხულში ზოგიერთი ისეთი რაღაცა უკვე ვაჩვენოთ,
რომ გაკეთდა, რაც აი ვიტყვით მე რომ აი ამიტომ კეთდებოდა ეს და არა იმიტომ რომ წაგვერთმია აბასუმის ობსერვატორია რომელიღაც უნივერსიტეტისთვის თითქოს იმათ ეს ობსერვატორია აშენეს. აი ესე გვაქვს, ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს რომ არ დაველოდებით საბოლოო ჩამოყალიბებას მთელი სტრუქტურების და იმისი ობსერვატორიაში და წელსვე დავიწყებთ რეაბილიტაციის გარკვეულ პოტენციალურ პროექტებს, რაც შეიძლება გაკეთდეს დაახლოებით 6 თვეში და მომავალ წელს უკვე დავდებ რეალურ შედეგებს. დირექტორი უნდა იყოს 65 წელს წლამდე. მე რა შეიძლება ეს ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა დაგვილოვა ეგეთი. ასე რომ ძალიან დიდი გიგები. ეს ყველაფერი არ არის ესე რომ უცბად თავრობამ აიქიდან მოგვიტანა ფურცელი და გითხრა რომ აი ჩვენს გადაწყვეტოთ. ეს ესე არ არის. და ეს ყველა მიცის, იმიტომ რომ წელიწადი არის ჩვენ რაც უამრავი სხდომები ჩავატარეთ, თუნდაც რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. ეს ხო ცნობილი იყო. ამაზე დეტალებში ვხილავდით რა ხელა ტელესკოპი გვინდა, როგორი გვინდა რა, რა პრინციპების რა აღჭურულობი და შემდეგ. ეს ყველასთვის ცნობილი იყო შეიძლება და ამ დროს ისიც იყო ლაპარაკი რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ციფი. მეპრევია ასე რომ მოულოდნელი არ მგონია შეიძლება. წარმატებები, თქვენ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მე დაგემშვიდობები, დავემშვიდობები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. ჩვენ დღეს აბასთუმნის ობსერვატორიის შესახებ საუბრობდით, რომელსაც უკვე ახალი სტატუსი აქვს და აქვე დაგემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე ნახვამდის.